Tbilisi ქართული სასმელების გამოფენა ფორუმისთვის ემზადება ნოემბრის ბოლოს დედაქალაქში 80-მდე უცხოელი ტრეიდერი და ექსპერტი ჩამოვა. გამოფენაზე საკუთარ საექსპორტო პროდუქციას 50-მდე ქართული კომპანია წარადგენს. აი ეს ღვინო გახლავთ ცოლი კაური, რომელმაც მიიღო ვერცხლის მედალი ჰონგ-კონგში გამოფენაზე, რომელსაც ჩვენ ალბათ აუცილებლად წარვადგენთ. ვერცხლის მედალოსანი ცოლი კაურის გატანას კომპანია კახური ტრადიციული მეღვინეობის გენერალური დირექტორი ქართული სასმელების გამოფენაზე აპირებს. ქართული ღვინო, კონიაკი, ჭაჭა, ზურაბჩხაიძეს გადაწყვეტილი აქვს 25 ნოემბერს საქართველოში ჩამოსულ უცხოელ იმპორტიორებსა და ექსპერტებს საკუთარი კომპანიის თითქმის ყველა პროდუქტი წარუდგინოს. ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი იმისათვის, რომ რაღაც ახალი აღმოჩენა და ახალი ინტერესი გაუჩნდეს აი მომხმარებელს და იმ ტრეიდერებს, რომლებიც ჩამომზადებიან საქართველოში. როგორ ჩატარდება გამოფენა და რა უნდა გააკეთონ ქართული სასმელების მწარმოებლებმა მასში მონაწილეობისათვის? ამაზე დღეს საგანგებო საორგანიზაციო შეხვედრაზე მსჯელობდნენ. ქართული სასმელების გამოფენა ფორუმს საინვესტიციო სააგენტო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს პატრონაჟით ახორციელებს. ღონისძიება ქართული ალკოჰოლური და გამაგრილებელი სასმელების აზიის ბაზარზე პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. საქართველოს პროდუქციის გასვლა, რომელსაც ეს ტრეიდერები იყიდენ, ეს გამოიწვევს უამრავი ახალი ადგილის შექმნას. დღესდღეობით საქართველოს დაიმკვიდრა ადგილი, როგორც კარგი ღვინო და არა ისე, როგორც იყო ახლამდე 2006 წლად. დღეს აქ საქართველოს ღვინოს ყველა ბაზარზე შესვლის შანსი და ჩვენ ის უნდა გამოვიყენოთ. დაინტერესება საკმაოდ მაღალი არის თვითონ ტრეიდერების კუთხით, რამაც გამოიწვია ასევე ჰონგ-კონგში მიღწეულმა წარმატებამ და იმ ჯილდოებმა, რაც ქართულმა კომპანიებმა აიღეს, და ეს იქნება პირველი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც უკვე კონკრეტულ ბიზნეს შედეგებამდე მიგვიყვანს. ჰონგ-კონგში მიღწეული წარმატებისთვის გრან-პრი სოფლის მეურნეობის მინისტრმა კომპანია ქინგმარაულის მარანს დღეს საზეიმოდ გადასცა. საფერავენ მუხაში მსოფლიოს მთავარმა სომელიეებმა და ჟიურის სხვა წევრებმა 8000 ღვინოს შორის გამოარჩიეს და საუკეთესოდ აღიარეს. ჰონგ-კონგის წარმატება ქართული ღვინის კომპანიისათვის დიდი სტიმული აღმოჩნდა. უფრო მეტი უნდა შევძლოთ და ალბათ უფრო მეტი ბაზრების ათვისებაშიც და უფრო მეტი ხარისხიანი ღვინის ესე ვთქვათ ჩამოსმაშიც მოგვეხმარება. ქართული სასმელების გამოფენა ექსპო ჯორჯიაში გაიხსნება. გამოფენის პირველ დღეს ქართული კომპანიების ნაწარმს უცხოელი სპეციალისტები შეაფასებენ. 26 ნოემბერს კი ნებისმიერ მსურველ საშუალება ექნება ქართული სასმელი დააგემოვნოს და ის სპეციალური ფასდაკლებით შეიძინოს.